ხათუნა ვარ თურქაძე. წარმოშობით თერჯოლის რაიონში ვარ დაბადებული. სკოლა დავამთავრე ქუთაისში 21 საშუალო სკოლა. შემდეგ სამედიცინო სასწავლებელი თბილისში და რუსთავში გავთხოვდი. მყავს ორი შვილი. ქალვაჟი. ამჟამად ვიმყოფები იტალიაში, კერძოდ ტარანტოში, სამხრეთ იტალიაში. 2009 წლიდან ვარ ემიგრანტი. წამოვედი, იმიტომ რომ მოიხსენებათ იქ სიტუაციები ჩვენთან საქართველოში. ეს არ ხდება მხოლოდ დღეს, რთული სიტუაციის გამო. გითხრათ, სიმართლე, წამოვედი 2 წლით, მაგრამ შემდეგ გარდამეცვალა მეუღლე და გამიგრძელდა და გამიგრძელდა და გამიგრძელდა ეს წლები. ახლა მოხუცებთან მუშაობა და ეს ფსიქოლოგია ჩემთვის უცხო არის, იმიტომ რომ მე მუშაობდი ერთნად მეტ პერსონად სავანტყოფოებშიც და აქედან გამომდინარე გამიიოლდა თუნდაც ის ინექციების გაკეთება მოულა, ის ფსიქოლოგიური მიდგომა, ყველაფერი ეს რაც თავიდან ყველა ემიგრანტს უწევს გადალახვა ამ ფსიქოლოგიური პრობლემების, აქ ჩემო პროფესიამ ნამდვილად მიშველა. მაგრამ თანდათან 5-6 წლის მერე ბავშვობაშიც მიყვარდა სიმღერები, ჭრიჭინას მიძახდნენ მეცახლად და თავისთავადებურად სრულე პროგრამა გამოუწერე ტელეფონში და აქედან დავიმეგობრე გოგოები. დღეს იმასთან იმღერე დუეტი, ხვალ ლალისთან, ზეგ ნინოსთან, მასზე ქეთისთან, ეს ჩვენი ემიგრანტი გოგოები, რომლებიც არიან მსოფლიოში მიმოფანტული ემიგრანტები სხვადასხვა ქვეყნებში, ესე ფეისბუქით რო გავშირდებით და შემდეგ ამ სმულემ ისე გაგვაერთიანა, ისე გაგვერთიანა, ჯგუფიც ჩამოვყალიბდით. კორონავირუსი რომ დაიწყო და ჩაიკეტა და იტალია გამოცხადდა წითელ ზონად, გადავწყვიტეთ ყველამ, რომ ჩვენ არ მივდივართ, რჩებით, ჯერ ჩვენი ოჯახების და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გამო, რომ მე არ ვიცოდი ვიყავით რა მატარებელი. აი ზუსტად იმ დროს ამ სმულემ, ამ ერთმანეთის შეძახილმა სიმღერმა ძალიან მნიშვნელა ემიგრანტ დედებს. კერძოდ რა, ამის 2 საათია გები სანთელს ვანთებ. ახლა რა თქმა უნდა, შიში ყველას აქვს თავისებური შიში იმის, რომ სხვა ქვეყანაში იქ შვილები, ვაიმე ეს ვირუსი აქ, იქ, რომელი იდავდო, ხო? ფანტეთ სანთელი და მღერი ვართ, მამაო ჩვენო ჩავწერე, სოლო ჩავწერე და მივიცი ჯგუფური. და დავდე იქ იმ პროგრამაში სმულესე. გავიხედე და მეორე დღეს შემოსულა საბერძნეთის მეგობარი, თურქეთის მეგობარი, იქით საფრანგეთის, მილანის და აი ხუთი ხალი სამთლებით ხელში შევერთდით ესე და მიმღერეთ გავს რაღაც პერიოდი და ეს ჩვენი მამაო ჩვენო მართლმადიდებულ არხს, იმედის არხს გადასცეს და ძალიან დიდი გაზიარება და ძალიან დიდი გამოხმაურობა მოყვა. ეს იყო ნამდვილი კადრები სხვათაშორის, მინდა გითხრა სიმართლე, ნამდვილი გულიდან წამოსული ლოცვა. ვირუსის პერიოდში შევედი იტალიელ მეგობრებთან ჯგუფში, ტოტო კუტუნიო სიმღერა ვიმღერეთ, ლაშანტემი კანტარეს 65 ადამიანმა და ეს ძალიან დიდი გამოხმაურება, მსოფლიო ზონის გამოხმაურება მოყვა ამ კლიპს სხვათაშორის და ტოტო კუტუნიომ ძალიან დიდი მადლობა მოგვეხადა ქართველებს, რომ ეს ვიდეო საქართველოდან ჩამოვიდა და ასე ძალიან უყვარვარ ქართულ ხალხს. კორონა პერიოდში, როცა უკვე ძალიან შემოგვიტია საფიქრალმა დეპრესიამ, შიშმაც, პანდემია იოლი არ არის, ხო? აი ზუსტად მაშინ ცოტა რაღაც შვება მოქცა, ახლა კი არ გვემღერება. ბევრს გონიათ ახლა ემიგრანტია, მღერი არა, კი არ გვემღერება. აი ამ სიმღერაში, აი აქ ვპოულობთ ჩვენ თავს, აქ ვართ გახსნილები, აქ ვაწოდებთ ერთმანეთს ჩვენი გულის სათქმელს. სიმღერა არის ჩემი ცხოვრების ნაწილი, სიმღერა არის ჩემი სულის ამოცახილი და მთლიანად ყველაფერი, რაც კი ჩემ მე შეიძლება ჩემი ემოცია ისე ვერ გამოვცე, მაგრამ სიმღერით ბევრი რამე გამოვცე. სიმღერაში ვდებ ჩემს ყველა მონატრებას, ჩემს ყველა ემოციას, ჩემს ყველა სიყვარულს, ტკივილს, განცდას, სიხარულს და ბედნიერებას. სულიერი საზრდოა ნამდვილად, სულის წამალია. ტკივილგამაყუჩებელია ჩვენი სულის ეს სიმღერები და ამით ერთმანეთს ვაძლიერებთ, იმედს ვაძლევთ. ამ იმედით ვარ, რა თქმა უნდა, რომ როდესმე მოვა ის დრო და უბრუნდებით და ერთად ვიმღერებთ საქართველოში.